12 საათი და 30 წუთია საქართველოში. Თქვენ უყურებთ იმედის დღეს. რამდენიმე წუთის წინ სასამართლომ დეკანოს გიორგი მამალაძე დამნაშავეცნო. მას 9 წლიანი პატიმრობა შეეფარდა. სულ რამდენიმე წუთში ჩვენი კორესპონდენტი ჩაგვერთვება და გავიგებთ რა ხდება საქალაქო სასამართლოსთან. ასევე ჩვენი მთავარი თემები. სკოლები, რომლებიც ჩვენი შვილების სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის. სახალხო დამცველის რეკომენდაციები განათლების სამინისტროს. Ministris მოადგილე ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ შეგვკვირდა, რომ ავარიულ სკოლებში რემონტი გაკეთდებოდა. რა სურათი დახვდა რისკ ფაქტორის ჯგუფს საქართველოს 5 რეგიონში. თიკო ფეიქრიშვილი მორიგი მწვავე თემით ბრუნდება. დღის რეცეპტი ნუცა ბაიაძისგან ქართული სამზარეულოს კვირეულს მიგზიანი ბადრიჯნით ვაგრძელებთ. მე ნანიკო ვარხაზარაძე. მე თამთა გაზაშვილი გახლავართ. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ და მოდით ერთად ვნახოთ რას ვნახავთ სამშაბათის იმედის დღეში. ავარიული სკოლა საქართველოში. ეზოში არ გვიშვებიან იმის გამო, რომ ფანჯრები ნასტექლებით შვიათ. როცა შენობას აწვიმს, დაცულობის არანაირი პროცენტი სკოლაში არ არის ამ შემთხვევაში. რატომ არ გარემონტდა ავარიული სკოლების ნაწილი არ დადეგების დროს? ქართველი მუსიკოსების წარმატება ამერიკაში. ბაჟამანია ელჯეროს კომპოზიციით. I'm alone and crying the blues. საქართველო ღვინის აკვანი, დოკუმენტური ფილმი, რომლითაც საქართველოს პირველობა მტკიცდება. ღვინის ფესტივალი ბორდოში და ქართველი მეღვინეების მოლოდინი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. წლის რეზონანსულ საქმეზე სასამართლომ რამდენიმე წუთია რაც გადაწყვეტილება გამოიტანა და დეკანოს გიორგი მამალაძე მან დამნაშავეცნო. ჩვენი კორესპონდენტი ვასილ დაბრუნდაშვილი იმყოფება საქალაქო სასამართლოსთან. მოდი გავიგოთ რა ხდება იქ ამ წუთებში. მოგესალმებით ვასილ. მოგესალმებით, ციანიდის ეგრეთ წოდებულ სკანდალურ საქმეზე მოსამართლემ როგორც ცნობილია გადაწყვეტილება გამოაცხადა რამდენიმე წუთის წინ და მოსამართლის გადაწყვეტილების შემდეგ უკვე კეთდება პირველი შეფასებების ხდომათა დარბაზის მიმდებარედ. ჩვენს გვერდით იმყოფება საქმის ერთ-ერთი პროკურორი ზვიად გუბელაძე და სწორედ მისგან გავიგებთ გადაწყვეტილების დეტალებს და ასევე ამ საქმესთან დაკავშირებით გარკვეულ დეტალებს. მოგესალმებით ბატონ ზვიად, თუ შეიძლება რომ გავაკეთოთ პირველი შეფასება ბრალდების მხარის მიერ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომელიც მოსამართლე ბესიკ ბუგიანიშვილმა გამოაცხადა რამდენიმე წუთის წინ. ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში თბილისის საქალაქო სასამართლომ ორივე ბრალდების ნაწილში გიორგი მამალაძე დამნაშავეცნოთ. კერძოდ, სასამართლოს გადაწყვეტილებით გიორგი მამალაძე დამნაშავედ იქნა ცნობილი განზრახ-მკვლელობის მომზადებასა და ცეცხლსროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვაში. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ სასამართლომ შეცვალა мотиваცია, როგორც მოგეხსენებათ, ბრალდების მხარე ჩვენ ვედავებოდით, რომ გიორგი მამალაძე მკვლელობას ამზადებდა ანგარების მოტივით, თუმცა სასამართლოს გადაწყვეტილებით ეს არ იყო ანგარების მოტივი და არის შურისძიების მოტივი. აღნიშნულ мотиваციასთან დაკავშირებით სასამართლოს მსჯელობას გავეცნობით, როდესაც ჩავგვარდება მოტივირებული განაჩენი და ამის შემდგომ მივიღებთ გადაწყვეტილებას, მხოლოდ мотивაციის ნაწილში გავასაჩივროთ თუ არა სასამართლოს გადაწყვეტილებას. სხვა ფაქტობრივი გარემოებები, როგორც მოგახსენეთ, თბილისის საქალაქო სასამართლომ სრულად გაიზიარა და ცნო ორივე ბრალდებაში გიორგი მამალაძე დამნაშავე. ბატონ ზვიად, დაცვის მხარე უკვე ამბობს, რომ ამ გადაწყვეტილებას გაასაჩივრებს. როგორ ფიქრობ, შემდგომ ინსტანციაში შესაძლოა თუ არა მოხდეს რაიმეს? კი ბატონო, ჩვენ ბრალდების მხარეს წარდგენილი გვაქვს უთხუარი მტკიცებულებები, რომლითაც დასტურდება გიორგი მამალაძის ბრალეულობა. შესაბამისად, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ფაქტობრივ ნაწილში, რაც გულისხმობს მკვლელობის მომზადებას და ცეცხლსროლი იარაღისა საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვას, დარჩება უცვლელი ორივე ინსტანციაში, როგორც სააპელაციო სასამართლოში, ასევე საკაციო სასამართლოში. თუმცა დაველოდოთ განვითარებულ მოვლენებს, გავეცნობით ჩვენ როგორც გითხარით სამოტივაციო ნაწილს და ამის შემდგომ მივიღებთ გადაწყვეტილებას გავასაჩივროთ თუ არა ჩვენ ბრალდების მხარე. მადლობა. მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს კითხვებს პასუხობდა საქმის ერთ-ერთი პროკურორი ზვიად გუბელაძე. ასეთია ვითარება თბილისის საქალაქო სასამართლოში, როგორც გითხარით, გადაწყვეტილება მოსამართლე ბესიკ ბუგიანიშვილმა სკანდალურ საქმესთან დაკავშირებით გამოაცხადა რამდენიმე წუთის წინ და დეკანოზი ცნო დამნაშავედ, მას თავისუფლების აღკვეთა შეეძლო. ვასილ, ჩვენ არ მოგვისმენია დაცვის მხარის კომენტარები, მათ არ გააკეთეს სატელევიზიო კომენტარი, რას ამბობენ ისინი? თამთა სამწუხაროდ სუდად ისმის შენი ხმა. თუ მეკითხები დაცვის მხარესთან დაკავშირებით, დაცვის მხარემ გააკეთა
გააკეთა კომენტარი ცოტა ხნის წინ ქრონიკის ეთერში და დაცვის მხარე აცხადებს, რომ დღევანდელ გადაწყვეტილებას, რომელიც მოსამართლე ბესიკ გუგიანიშვილმა მიიღო, ისინი უახლოეს პერიოდში გაასაჩივრებენ შემდგომ ინსტანციებში. მადლობა ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდთვება და თბილისის საქალაქო სასამართლოდან. მადლობა რომ მან ორივე მხარის პოზიცია შეატყობინა იმედის დღის მაყურებელს. და იმედს ვიტოვებთ რომ ყველაფერი კარგად გაგრძელდება, ჩვენ თვალყურს ვადევნებთ სასამართლოსთან განვითარებულ მოვლენებს და აუცილებლად ჩავერთვებით ისევ ეთერში. ახლა კი ჩვენი იმედის დღის მთავარი თემა რუბრიკა რისკ ფაქტორი. თქვენ გახსოვთ ალბათ მაყურებელსაც კარგად ახსოვს 9 მაისს გასული რისკ ფაქტორის რეპორტაჟი ესახებოდა სკოლებს. თიკო ფეიქრიშვილი თავის გუნდთან ერთად წავიდა მოიარა საქართველოს რეგიონები და გადაიღო სკოლები, სადაც იყო სავალალო მდგომარეობა. გულისხმობ ავარიულ შენობებს, რომელიც პირდაპირ პროპორციულად საშიშია ჩვენი ბავშვების ჯანმრთელობისთვის. დანიკო, ამ ყველაფერს დაერთო ისიც, რომ 30 აგვისტოს გავრცელდა საქართველოს სახალხო დამცველის რეკომენდაცია ომბუდსმენი საქართველოს მთავრობას და განათლების სამინისტროს მოუწოდებდა ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას და მოსწავლეებისათვის უსაფრთხოების ნორმების დაცვას. ამ თემაზე ისევ აგრძელებთ საუბარს და ჩვენი ჟურნალისტი, ჩვენი წამყვანი თიკო ფეიქრიშვილი შემოგვიერთდება ამ თემით. თიკო, მოგესალმები, როგორც ყოველთვის რისკ ფაქტორი ბრუნდება ძალიან აქტუალური თემით. სულ რაღაც 10 დღეში იწყება ახალი სასწავლო წელი. მე მახსოვს წინა სეზონზე. მეც მახსოვს. თემა, ეს იგივე თემა, ჩვენ საკმაოდ ვრცელი რეპორტაჟი დავუთმეთ ამ თემას. მაშინ შენ ასეთი რამ თქვი, რომ სექტემბრისთვის აუცილებლად გადაამოწმებდი არსებულ ვითარებას, გულისხმობ ავარიულ სკოლებში შექმნილ სიტუაციას. რამე შეიცვალა არ დადაგების პერიოდში? სამწუხაროდ იმაზე მეტი აღმოჩნდა ავარიული სკოლები, რაც ჩვენ წარმოგვედგინა, ამაში დაგვეწია როგორც აღნიშნეთ სახალხო დამცველის კვლევა, სადაც ის ამბობს, რომ 211 ავარიული სკოლა არის დღეს მთელ საქართველოში, ყველა რეგიონში, მათ შორის თბილისშიც, აჭარაც იგულისხმება ამაში და 42 სკოლა არის, რომელიც არ ექვემდებარება აღდგენას. ამ 42 სკოლიდან სწავლა რამდენში განახდება უცნობია, თუმცა მათ უმეტესობაში რომ განახდება ეს უკვე ზუსტად ვიცით. ეხლა პირველი რაც გარდა იმისა რომ ჩვენ შევპირდით მაყურებელს რომ გადავამოწმებდით მაისის შემდეგ ამ სკოლებს, აქ არის კიდევ ერთი ყველაზე რთული სკოლა, როდის ჩვენ აზრის ქონდა მაშინაც საუბარი და ეხლაც ამ სკოლაზე ვისაუბრებთ, ეს არის ეწერის საჯარო სკოლა, რომელიც არის გასული საუკუნის 50-იან წლებში აშენებული და არის სავალალო მდგომარეობაში, პირდაპირ მნიშვნელობით ინგრევა. სწორედ ამაზე გითხრა მინისტრის მოადგილემ რომ დაიწყებოდა ზაფხულში დაგვპირდა დაიწყებოდა ზაფხულში სკოლის რეაბილიტაცია, მაგრამ არ დაიწყო და ჩვენს საიდან გავიგეთ საერთოდ ამ სკოლის არსებობა. ჩვენს Facebook გვერდზე მოგწერა სკოლის მოსწავლემ, ის არის მე-7 კლასელი სახელსაყრელს მაინც არ ვიტყვი პატარა გოგოა, რომელმაც პირველივე წინადადება იყო რომ მიშველეთ, მე გაწუხებთ ეწერის საჯარო სკოლიდან, თქვენს გადაცემას ვუყურებთ და ძალიან დიდი ბოდიში ჩვენ გვაქვს საშინელი პირობები, საერთოდ საუბარი ზედმეტია ტუალეტებზეც და ნახეთ ბავშვებს რა პირობებში გვიწევს სწავლა. სიცივეში გვაწვიმს, ინგლისურის ოთახში კი შკაფზე ტაშტი გვიდგას რომ გვაწვიმს. ამის შემდეგ ჩავედით სწორედ პირველად გადავიღეთ ეს სკოლა, შემდეგ უკვე უნდა მომხდარიყო ის რაც არ მოხდა და სადღაც 3 კვირის წინ ისევ გამოჩნდა ეს გოგონა და თქვა რომ არაფერი არ შეცვლილა. მოგესალმებით. ისევ იგუწევს სწავლის დაწყება. მე გიკავშირდებით ისევ წალენჯიხის რაიონის ეწერის საჯარო სკოლიდან თქვენ აქ იყავით და გააკეთეთ გადაცემა, მაგრამ არაფერი შეცვლილა. ისევ ნერვიულობის და დაძაბულობის ქვეშ უნდა ვიყოთ გაკვეთილებზე, ისევ იმ საშინელ დანგრეულ სკოლაში უნდა ვიაროთ. ანუ მისი ფრაზებია. მოკლედ ჩვენ მივედით კიდევ ერთხელ გადავიღეთ ეს სკოლა და ამ სკოლის გარდა კიდევ საკმაოდ ბევრი სკოლა, რომელიც დღეს მოხდა ჩვენს რეპორტაჟში. მოდით ნახოთ ეს რეპორტაჟი და შემდეგ ნახოთ რატომ არის პრობლემა და რატომ აცხოვრებენ სტრესის ქვეშ ამდენ ბავშვებს საჯარო სკოლებში. რა მთავარია რომ გადარჩნენ თიკო, მე მგონი აქ არის. სტრესია, ნანიკო, რა ველოდები რომ რაღაც შეიძლება რაღაც მოგივიდეს გაკვეთილის მსვლელობის დროს. ნახოთ რეპორტაჟი და შემდეგ გავაგრძელოთ უკვე. 211 საჯარო სკოლა მთელი საქართველოს მასშტაბით ახალ სასწავლო წელს ავარიულ მდგომარეობაში შეხვდება. სახალხო დამცველის კვლევა, რაც საჯარო სკოლების ინფრასტრუქტურულ მდგომარეობას ასახავს, შენობების არასახარბიელო მდგომარეობაზე მიუთითებს. ომბუდსმენის რეკომენდაციაში წერია, რომ ავარიულ და სარეაბილიტაციო სკოლებში, რომელთა შორის 42 შენობა აღდგენას აღარ ექვემდებარება, 42394 მოსწავლე ირიცხება. რომელთა უსაფრთხოების მიზნით ჩატარებული აუცილებელი ღონისძიებები რიგ შემთხვევაში სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს მოსწავლეთა ჯეროვან დაცვას.
ერთ-ერთ მაგალითად სახალხო დამცველს ხაშურის ნომერი მე-4 საჯარო სკოლა მოყავს, რომელიც წლების მანძილზე ავარიულ მდგომარეობაში ფუნქციონირებს და სადაც გასულ წელს სასკოლო ღონისძიების დროს შენობაში ჭერი ჩამოიშალა, რის შედეგადაც ღონისძიების მონაწილე სკოლის მოსწავლეებმა დაზიანებები მიიღეს. ჭერი არ ჩამოვარდა, ართულებენ ამას. სინკარები ხომ არის? ნალესი შუაში ჩამოვარდა, ეს უბრალოდ პატარაზე დაშავდა ბავშვი. მაგრამ ახლა გაართულეს. არც ეგ არ უნდა მოხდეს ახლა, რატო უნდა მოხდეს, მაგრამ ხაშურის სკოლის რეაბილიტაცია ამ პერიოდში მიმდინარეობს. სკოლის ადმინისტრაცია ამბობს, რომ სწავლის დაწყებამდე ვერ მოესწრება და ამიტომ სწავლის გადადება მოუწევთ. იმის მიუხედავად, რომ საკლასო ოთახებში ბზარები კვლავაც ნათლად ჩანს, ამ შენობაში ბავშვების სწავლას რამდენიმე კვირაში მაინც დაიწყებენ. დააკვირდნენ და აი აღარსად აღარა ბზარი. ერთი წელიწადი ეს თავისთავად სიგარების ის არის, ძირი შეუმოწმეს და წელს უკვე გამარჯვებით ეს მთლიანი რეაბილიტაცია დედა. ხაშურის სკოლისგან განსხვავებით არაფერი შეცვლა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ეწერის საჯარო სკოლაში. ჯერ კიდევ გასულ სეზონზე რისკ ფაქტორის გადამყრებმა ჯგუფმა სკოლაში გაუსაძლისი პირობები გადაიღო. ჩამონგრევის პირას მყოფი ამორტიზებული შენობა, სადაც მოსწავლეები ყოველდღიური სიცოცხლის საფრთხის ქვეშ სწავლობენ, როგორც ადგილობრივი ხელისუფლების, ისე საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ სრულიად განწირული აღმოჩნდა. პროექტირება უკვე დამთავრებულია და რეალურად გადაცემულია. ახლა ტენდერი დამთავრდება ძალიან მალე და ეწერის სკოლის მოწესრიგება მთლიანად დასრულდება. ეს განცხადება განათლების მინისტრის მოადგილემ ეწერის საჯარო სკოლაზე 3 თვის წინ იმედის დღის ეთერში გააკეთა. თუმცა არც მანამდე და არც მას შემდეგ სკოლაში არავინ გამოჩენილა. რეპორტაჟის მერე არავინ. უბრალოდ ერთი ინფორმაცია ის იყო, რომ იმავე თვეს განათლების სამინისტროდან რესურს ცენტრის უფროსმა მახარა, იმიტომ რომ ძალიან განიცდი სამვითარებას, რომ ის დათქმული 140,000 გაიხარჯება და ჩატარდება გამოგრებითი სამუშაოებიო და ჩვენს დღემდე ველოდებოდით მათ ჩამოსვლას. ეს უნდა მომხდარიყო ზაფხულში. უკვე 15 დღეში სკოლა იწყება და ფაქტიურად აქ რომ სამუშაოებია, ამის განხორციელება სასწავლო პროცესის თანხლებით ალბათ შეუძლებელი იქნება. ანუ ერთი წელი ისევ ბავშვებს უწევთ ამ გარემოში სწავლა, ხო? ასე გამოდის. განსაკუთრებით საშიშია ჩვენთან ქვედა სართულის დერეფნის იატაკი, სახურავის დიდი ნაწილი გამოსაცვლელია და კარფანჯრებს ხედავთ რა სიტუაციაა. მდგომარეობა მაისის შემდეგ კიდევ უფრო დამძიმდა. ნახევრად ჩამოიშალა გასული საუკუნის 50-იან წლებში დაგებული კიბის უჯრედის კედელი, სადაც ფანჯარაა ჩასმული. მასიური მინების ყოველწუთიერი ჩამოვარდნის შიშის მიუხედავად, ამ მთავარი მონაკვეთის გავლა სკოლის მოსწავლეებს დღეში რამდენიმეჯერ მოუწევთ. კედელი ჩამონგრა ცხრილი ქონდა, სასკოლო ცხრილი და კედელი ჩამოვარდა და ცხრილიც ქვემოდავარდა. ჩვენ თვალწინ რა თქმა უნდა. ხო ჩამოინგრა დაუშვათ შენობა. მოყვა ადამიანი ქვევით 1 2 3 ვის უნდა მოსთხოვოს პასუხი ადამიანმა? ვის? საერთოდ. მეც მშობე მე 4 შვილის დედა ვარ, 4 შვილი მყავს. უშვე ბავშვებს სკოლაში მეშინია. სახში როგორ მოვლენ ბავშვები? უკვე მერამდენედ ეწერის საჯარო სკოლის ათეულობით მოსწავლე და მათი პედაგოგები საფრთხის შემცველ შენობაში ახალ სასწავლო წელს საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად დაიწყებს. პასუხისმგებლობა მათ უსაფრთხოებაზე მთლიანად სახელმწიფოს ეკისრება. სახელმწიფო არის პასუხისმგებელი და ვალდებული, რომ ბავშვს მიაწოდოს ხარისხიანი განათლება. არა აქვს მნიშვნელობა ეს ბავშვი არის ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი, ეს ბავშვი ცხოვრობს სოფელში, მაღალმთიან სოფელში, ქალაქში, კერძო სკოლაში დადის თუ საჯარო სკოლაში დადის. ყველა ბავშვს უნდა კონდეს თანაბარი ხელმისაწვდომობა და უფლება, რომ მიიღოს ხარისხიანი განათლება. ეს არის ყველა ბავშვის უფლება, ამიტომ სახელმწიფო რასაკვირველია, რომ არის ვალდებული, რომელთაც შეუერთდა და ბავშვის უფლებათა კონვენციას, სხვა საერთაშორისო ხელშეკრულებებს, ჩვენი კანონმდებლობითაც არის გარანტირებული ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობის უფლება და ამდენად უნდა ყველაფერი კეთდებოდეს იმისათვის, რომ ბავშვებს, სადაც არ უნდა იყოს ეს ბავშვი, სოფელში თუ ქალაქში, კონდეს განათლების მიღების შესაძლებლობა. საფრთხის შემცველ გარემოში მოუწევთ სავალდებულო ცოდნის მიღება აჭარის მთიან სოფლებში მდებარე არაერთ საჯარო სკოლას, სადაც ასეულობით მოსწავლე ირიცხება.
ხარისსაც იმის დროს ზოგჯერ მასწავლებლის და დირექტორიც ეზოში არ გვიშვებენ იმის გამო რომ ფანჯრები ნასტექლებიც ვია და ჩვენი უსაფრთხოების მიზნით და კიდევ ზოგიერთ შემთხვევაში ფეჩებს რო ვანთებთ, მაღლა სხვენში ეკიდება კვამლის გამო ცეცხლი და ზოგჯერ სკოლაში არც დავდივართ მაგის გამო. ანუ ისე და დამწვარი ნაწილი. ხო, დამწვარი არის მაგის გამოა დამწვარი. ანუ იქეთ ტრუბებიდან ადის მაღლა კვამლი და კვამლის შედეგად შემდეგ ზოგჯერ სიცხლე შინდება. კვამლი, ცეცხლი, დამტვრეული ფანჯრები, მწყობრიდან გამოსული ელექტროგაყვანილობა, დაბზარული კედლები, გაუსაძლისი პირობები საპირფარეშოებში, მწყობრიდან გამოსული ავარიული შენობა. ეს ხულოს მუნიციპალიტეტის სოფელ დიოკნისის საჯარო სკოლაა, სადაც არათუ გამაგრებითი სამუშაოები და ასუფთავებაც კი არავის დაუგეგმავს. ასობით საჯარო სკოლის მოსწავლე წელსაც მათი სიცოცხლისთვის საშიშ გარემოში ისწავლის, ისევე როგორც ბოლო ათეული წელია. გარედან თესუბოებს თვალს და შეგნიდან მოყოლეს რა ვიცი. არანაკლებ მძიმე პირობებში ისწავლიან ახალი სასწავლო წლიდან ქედის სოფელ მახუნცეთის დაწყებითი სკოლის მოსწავლეები, ასევე შუახევის მუნიციპალიტეტის ტაგიწეებისა და თერნალის დაწყებითი სკოლის ბავშვები, რომლებსაც სკოლის ეზოდ სასაფლაო აქვთ. მე რა ვიცი, ახლა საფლავებს რა ეშველება, ამ საფლავებს ყოველას პატრონი ყავს და ამას ჩვენ სკოლის ძალებით ამას აი თქვა შესესოლთან არის აგედა თუ გიფიქრიათ ამის გადატანაზე. მე რა ვიცი, ახლა აქ ძველი ნაეკლესვარია ეს ადგილი, აქ სასაფლავები ძველიც არის და ამ ახალი დროიდანაც არის, როცა გამოსვლიდან და მას შემდეგაც. ამიტომ აქ საპირფარეშოს ვერ ვაკეთებდი. მე შინოდა რომ ვთქვათ ვინიცის სადა საფლავი არც ვიცით და რაღაცნაირად ბოლოს მოხერხდა გამოინახა ადგილი და გაკეთდა. სახალხო დამცველის მიერ შესწავლილი ავარიული საჯარო სკოლების ჩამონათვალში მოხდა რუსთავის 26-ე საჯარო სკოლაც. ცალკე მდგომი შენობა, სადაც 15 სექტემბრიდან დაწყებითი კლასის 110 მოსწავლე შევა, ბზარები როგორც გარედან, ისე საკლასო ოთახიდანაც ეტყობა. გამაგრებით მას ეკონდებარება, როგორ იცით? ამას ექსპერტიზა, სამხარებლის ექსპერტიზა დაადგეს. გასაგებია, მაგრამ უკვე არის ეს შენობა შესული როგორც ავარიული შენობა. ანუ დასკვნა არსებობს უკვე. დასკვნა არსებობს ამის. რომ ავარიულია. ხო, ახლა რომ ავარიულია, ამის დასკვნა არის და მიმდინარეობს დაკვირვებითი სამუშაოები. ყალაურები დაყენდა და დიახ. დაკვირვებითმა სამუშაოებმა თუ აჩვენა, რომ ეს შენობა პროგრესს განიცდის და ამდროულად ამ პერიოდში პირველიდან მეოთხე კლასამდე 110 მოსწავლე არის შენობაში. საფრთხე ხო არის მათ ბავშვებისთვის? რა თქმა უნდა, მაგ შემთხვევაში ამ კორპუსში არ დავიწყებთ სასწავლო პროცესი და დაიწყება იქედა კორპუსში. რუსთავის სკოლის გარდა 28 ავარიული სკოლით შეხვდება ახალ სასწავლო წელს ქვემო ქართლი. მათ შორის ერთ-ერთი გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელი ჯანდარა სკოლაა, სადაც არავინ დაგხვდა. ასევე მარნეულის მუნიციპალიტეტის კუმისის სკოლა. მისი შენობის ერთი ნაწილი 10 წელია გამოსული ამ წყობრიდან. დიდი ხანია რაც ეს ბზარები აქ? დიდი ხანია. და არ შეუკეთებიათ დიდი ხანია. ანუ სკოლაში ამბობენ, რომ სპორტული დარბაზით მოსწავლეები არ სარგებლობენ, თუმცა ისინი ხშირად ხვდებიან ეწოს იმ მონაკვეთში, სადაც ავარიული დარბაზის კედლებია. ავარიული სკოლების ვრცელი ჩამონათვალი კიდევ გრძელდება. შიდა ქართლში სახალხო დამცველის რეკომენდაციაში 14 ავარიული სკოლა მოხდა, მათ შორის გორის მუნიციპალიტეტის თედოწმინდის დაწყებითი კლასების შენობა. ასე როგორ შეიძლება? სკოლა არის თუ საგიჟეთი, აზრზე არ აქვს. აბა ნახეთ, იქითა კედლები სულ ინგრება. რაღაც რომ მოხდეს, ბავშვები ხო ცოდონი არიან. ბავშვი შრომელი ხო ცოდუა. რა სკოლა ეს ამხელდა და ინგრება? ინგრება, წვიმა. აბა ბავშვი რომ ცუდად გახდეს სახლში? აი ექი მოყვა. აი ინგრება კედლები, აი მიხედეთ, ინგრება. განგრევაზია. აჰა, გახეთ. რა სკოლაა? ეს ქარელის რაიონის სოფელი ქვემო ხვედურეთის საჯარო სკოლის დანგრეული შენობაა. და ესეთი მდგომარეობა ყველგან შედის და გადაიღეს. უფრო კედლები რა მდგომარეობაში და მოესწრება სასწავლო წლის დაწყებამდე, მე მგონი ვერა. ალბათ ვერ მოესწრება ახლა უკვე. და რას ამბობენ, რომ დაახლოებით რა პერიოდში? ანუ ისევ გამოცხადდა ორშაბათიდან გამოცხადდა ტენდერი ამასთან დაკავშირებით და რა ვიცი, მას თავის პროცედურები აქვს. ანუ ტენდერი იყო და ჩავარდა. ჩავარდა, ანუ რაღაცა
დისკვალიფიკაცია მიიღო იმ კომპანიამ. ინფრასტრუქტურული პრობლემების გამო რამდენი საჯარო სკოლა არ დაიწყებს სასწავლო პროცესს ჯერჯერობით უცნობია. სახალხო დამცველის აპარატის ინფორმაციით 42 სკოლის შენობა გამაგრებით და აღდგენით სამუშაოებს აღარ ექვემდებარება. შესაბამისად ამ სკოლებში სწავლა სახიფათოა. თუმცა ჩვენს მიერ გადაღებულ რამდენიმე ავარიულ შენობაში სწავლა მოსწავლეების ჯანმრთელობის და შესაძლოა სიცოცხლის ფასად მაინც იგივე პირობებში იწყება. ეს რეპორტაჟი ეხებოდა რეგიონებში არსებულ სკოლებს. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ყველაზე მეტი ავარიული სკოლა არის სწორედ დედაქალაქში თბილისში. ამაზე რეკლამის შემდეგ გაჩვენებთ რამდენიმე მათგანს, რომელიც ნამდვილად არც წარმოგიდგენიათ თუ შეიძლება ის იყოს ავარიული და მათ შორის ხომ არსებობს პრესტიჟული სკოლები თბილისში, მათ შორის ისინიც არიან. არის იქაც არანაკლებ სავალალო მდგომარეობა. ამაზე პასუხებს ჩვენ მოვისმენთ, რატომ ხდებიან ახალსასწავლო წელს ავარიულ მდგომარეობაში ჩვენი სტუმრებისგან, რომლებიც იქნება სახალხო დამცველის მოადგილე ეკას ხილაძე, რომელმაც სწორედ მიმოიხილა ეს სკოლები და სწორედ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე თემურ მულგურია, რომელიც ასევე ყავდა წინა გადაცემის დროს და ყველაზე მთავარი პასუხი, რაც გვაინტერესებს თბილისში, მაგალითად, ჩვენ შვილები შეგვიძლია გადავიყვანოთ სხვა სკოლაში, თუ არ მოგუწონება ერთი სკოლა ამა თუ იმ მიზეზის გამო. ეს სკოლები, რაც ჩვენ ვნახეთ რეპორტაჟში, მათ არ აქვთ ალტერნატივა. მაინდა-მაინც იმ სკოლაში უნდა ასწავლონ ბავშვებს, იმიტომ რომ იმ რეგიონში მეტი სკოლა არ არსებობს. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდეთ თემას. ბავშვები შემოუშვათ, რომ გაახდენოს, კედლები ჩამოინგრეს. მდგომარეობა თბილისის სკოლებში. გუნდებით პირდაპირ ეთერში ვსაუბრობთ საჯარო სკოლებში არსებულ ვითარებაზე, კერძოდ საფრთხეზე, რომლის წინაშეც საჯარო სკოლის მოსწავლეები დგანან 211 საჯარო ავარიული სკოლა, ასეთია სამწუხარო სტატისტიკა, როგორც მივხვდით, იკო. ყველაზე მეტი ასეთი სკოლა რომელ რეგიონშია? ერთი წუთით ბოდიშის მოხდით, სანამ თიკო გაგცემდეს პასუხს. არ წყდება გზავნილები ჩვენი მაყურებლისგან. დიდი მადლობა ასეთი აქტიურობისთვის. სულ რამდენიმე სკოლას ამოვიკითხავ. ჭიათურა, მეჩხეთური, სადაც სკოლა უბრალოდ არ არის, ნაქირავები აქვს. თემქაზე 138 სკოლა, რომელიც ავარიულ მდგომარეობაში და როდის ჩამოენგრევა თავზე არიციან, 154 სკოლა თბილისიდან. გააგრძელეთ, მოგწერეთ თუ კითხვით, რომ თქვენი სკოლა ავარიულია, თქვენი ბავშვები არიან საფრთხის ქვეშ. მე მგონია, რომ ეს სკოლები, რომელზეც ახლა მაყურებელი გწერს, ამ სტატისტიკაში შესულია და იმ 211-ის ფარგლებშია. არ მგონია, რომ კიდევ უფრო მეტი არის, ვიდრე 211, ესეც ძალიან კატასტროფული რიცხვი. ყველაზე მეტი თამთას რომ ვუპასუხობ სკოლა არის სამეგრელოს ზემო სვანეთში ავარიული სკოლა. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ახლა გრაფიკა, როგორ ნაწილდება რეგიონების მიხედვით ავარიული სკოლები. დავიწყოთ კახეთით. კახეთში არის 17 სკოლა, მცხეთა-თიანეთში 6, ქვემო ქართლში 28, რაჭა-ლეჩხუმის 3, სამცხე-ჯავახეთი 18, შიდა ქართლში არის 14 ავარიული სკოლა, სამეგრელო ზემო სვანეთში, როგორც აღვნიშნეთ, ყველაზე დიდი რაოდენობის ავარიული სკოლები არის, ეს არის 29, იმერეთის რეგიონში არის 24 საჯარო სკოლა, გურიაში 17, ამ რეგიონებს შორის, როგორც თავიდანვე აღვნიშნეთ, თბილისში არის ყველაზე მეტი და თბილისს ალკე განვიხილავთ 33 სკოლა არის რეგიონების მიხედვით და ბოლოს აჭარა არის 22 საჯარო სკოლა, რომელიც არის ავარიული. აქედან სახალხო დამცველის მიერ მოწოდებული ინფორმაციით 42 სკოლა არ ექვემდებარება აღდგენას და რაც ყველაზე სავალალო არის, ეს რეპორტაჟშიც აღვნიშნეთ, სარეაბილიტაციო სკოლებში ირიცხება 42394 მოსწავლე, რომელიც ჩემი პირადი აზრით ყოველდღიური სიცოცხლის რისკის ქვეშ არიან. თიკო, მე მგონი უკვე დროა მოვიწვევთ სტუმრები, მე როგორც ვიცი 2016-2017 წლებში აქტიურად სწავლობდა სახალხო დამცველის აპარატი ამ სკოლებში არსებულ მდგომარეობაზე, სწორედ მათგან მოვისმინოთ ალბათ. ჩვენი სტუმარი არის საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე ეკას ხილაძე, რომელიც წარმართავს და კოორდინაციას უწევს სახალხო დამცველის რამდენიმე დეპარტამენტს, მათ შორის ბავშვთა უფლებათა ცენტრს. ეკას ხილაძე აქტიურად იყო ჩართული ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების ინფრასტრუქტურული მდგომარეობისა და ფიზიკური გარემოს შესწავლის საკითხებში. ქალბატონო ეკა, მოგესალმებით. ერთი, როდესაც რაღაცას ვყვებით, ჩვენ რომ სავალალო მდგომარეობა და მეორე, როდესაც ამ კადრებს უყურებთ, რაც არის საკმაოდ რთული შესახედი მეთანხმებით. და მესამეა იმ შობლის თქვენც ნახეთ ეს კადრები,
და ამაზე ჩვენ ნაწილი გადავიღეთ, მხოლოდ ბუნებრივი 211 სკოლას ვერ გადავიღებდით. დანარჩენებშიც ესეთი მძიმე მდგომარეობაა, რომელიც თქვენ ნახეთ? მოგესალმებით და პირველ რიგში მივესალმებით ტელემაყურებელს. ჩვენ როდესაც ვახორციელებთ მონიტორინგის ვიზიტებს საჯარო სკოლებში და კერძო სკოლებშიც მათ შორის, ნებისმიერ საკითხზე არა, ჩვენი ინიციატივით სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საკითხებთან მიმართებით, მაგალითად, გასულ წელს მასშტაბური პროექტი ჰქონდა ძალადობის საკითხებზე საჯარო სკოლებში და კერძო სკოლებში და მოვიარეთ საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში. კი ბატონო, ბულინგი და ძალადობის სხვა ფორმები, თუმცა თვალსაჩინოა ის პრობლემები, რაც ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით იქ გვხვდება. არის სკოლები, სადაც გარდა იმისა, რომ ავარიულია თავად შენობები, სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა იმდენად მძიმეა, რომ ის ყოველდღიურ რეჟიმში საფრთხეს უქმნის ბავშვების ჯანმრთელობას. ეს ალბათ უფრო გაცილებით მეტრი წუზე გავრცელდება და იმიტომ რომ თბილისის საჯარო სკოლებს ძალიან დიდი პრობლემა. ეს განსაკუთრებით პრობლემურია მაღალმთიან რეგიონებში და სოფლად არსებულ სკოლებში, თუმცა თბილისშიც არ არის საგამონაკლისო ვითარება, რაც ეხება საპირფარეშოებს, რაც ეხება წყლის მისაწვდომობას და შეგვექმნას პარემ ნახოთ თბილისის რამდენიმე სკოლაც პირველი სკოლა ამ რეპორტაჟში იქნება 53 სკოლა, რომელიც თბილისის შუაგულში მდებარეობდა. იქ მოსახვედრად მთელი ამბავი არის. ჯერ ჩამოთვალოთ სტატისტიკა, როგორი არის თბილისში სკოლების ავარიულობა. ისანი სამგორში არის 10 ესეთი სკოლა, გლდანი ნაძალადევში 7 საჯარო სკოლა, ვაკე-საბურთალო 6, დიდუბე ჩუღურეთი 3 საჯარო სკოლა, ძველი თბილისის 7 სკოლა. ჩვენ შეგვიძლია ვიზუალურადაც ვნახოთ ეს სკოლები, იწყება რეპორტაჟი 53 საჯარო სკოლით, შეგვიძლია ვნახოთ და შემდეგ უკვე რამდენიმე სკოლა რას ნიშნავს თბილისის ავარიული სკოლები. მთლიანად ინფრასტრუქტურა არის მოსაწესრიგებელი. ეს არის ეს ბზარია ყოფილი ესეთი მნიშვნელოვანი ბზარი, როგორც მე მშენებლებისგან გავიგე შემდეგ. არის ესეთი სები ქვია, მოკლედ რომ გითხრათ, ევროპის ბანკის რეკონსტრუქციის პროექტი, რომელშიც ჩასმულია სკოლა, 25 სკოლა აქვს ჩასმული, კოლოსალური სამუშაოა გასაკეთებელი, მოგახსენებათ, ამხელა ტერიტორიაა და თან მით უმეტეს, როდესაც საძირკვლის გამაგრებაზეა საუბარი. ეს მიმდინარეობს ესე ეტაპობრივად, სამხარაულის დასკვნა უკვე არსებობს, აი ამ შენობის საძირკველთან დაკავშირებით და სავარაუდოდ კი არა და ალბათ ნამდვილად მომავალი ზაფხულისთვის უკვე დაიწყება ეს პროექტი და დაიწყება სკოლის სრული რეაბილიტაცია. ამის გამო გავაკეთეთ ეს შარშანი იყო გაზაფხულის პერიოდში, როდესაც შევამჩნიეთ, ჩამოინგრა, ეს დამატებითი ბზარი შევამჩნიეთ და გავაკეთეთ მოთხოვნა გავაკეთეთ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში უსაფრთხოების თაობაზე და მივიღეთ დასკვნა, რომ სწავლის გაგრძელება აბსოლუტურად შესაძლებელია იმ ფლიგელში, სადაც ვართ და სარეაბილიტაციო სამუშაოებშიც ჩაგვსვეს აი ამ ევროპის რეკონსტრუქციის ბანკის პროექტში და ველოდებით. ბავშვები თამაშობენ? იცით რა, ჩვენ მოედნები გვაქვს და ძირითადი დატვირთვა მოედნებზე გვაქვს სეზონურად, 2 მოედანი გვაქვს და აქ ახლა ტენისის მაგიდად გვაქვს ხოლმე გაშლილი და ზამთარში აი ესეთ რაღაცას, რასაც შეიძლება რომ ამ ფარდში განხორციელდეს ესეთ აქტივობებს. ვისთვის ვიყენებთ. არა, ახლა ესეთი საფრთხის შემცველი არ არის.
კიდევ ერთი ვიდეო აქვე ჩვენ ცალკე გამოვყავთ ეს სკოლა ჩვენს მიერ გადაღებული სკოლებიდან თბილისში არის ყველა ესე კატასტროფული მდგომარეობა პირდაპირ მნიშვნელობით შეგვიძლია ვნახოთ რომ იქ მართლანგრევის საფრთხე ეს არის 179 სკოლა რომელიც თორცდებისანი სამგორის რაიონში მდებარეობს ამ სკოლის ვიდეოც ვნახოთ და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი ეს სკოლა არის 85 წელში 1985-ში აშენებული და ექსპლუატაციაში შევიდა მაშინაც. მის შემდეგ ხელი არ დადებია სკოლას კიდე არა აქვს იმ ხელა თანხები რომ ეს ამ ხელში აი ნაწილობრივ ეხლა ეს რა კლასებიც აკეთდება და რაღაც ამბავი სკოლას რაც აქვს ის დანაზოგი რაც არ რჩება ამიდან იმით აკეთებს რა. ეს რამდენი ხანი არის დაკეტილი? ეს უკვე არის ალბათ 7-8 წელი იმიტომ რომ აქ აი ეს გარემონტდებოდა ის ჩვენ მეგონა ამასაც გავიკეთებდნენ წელი სარკე მივწერეთ სულ ყველაფერი არა მე იძულებული გავხდე და დავკეთე აბა აქ ბავშვი როგორ უნდა შემოუშვა აქ როგორ უნდა გაახდენო ეს კედლები აბა ჩამოინგრას საძირკველი რადგან მიდის დაბლა და რაღაცა კედელის მაგან დაწია და ეს რღვევები გამოიწვია მაგან ბავმა ანუ შეიძლება კედელი გადავარდეს თავისთავად შეიძლება რატო არ შეიძლება ახლა უყურე როგორი სხეულები მიიღო აგერი ეს ცინკაროდე უყურე იქ ბოლოში რა მეტად არის გაწეული და კედელი თუ გადავარდება იქ ადამიანები დადიან ჩვენ რა თქმა უნდა ეხლა ჩვენ რა ვიცით როდის რა იქნება და უბედური შემთხვევა კიდე რა და ამაზე რას ამბობენ არაფერი ხომ გეუბნები მოვიდნენ რაღაცა საზღვარგარეთიდან რაღაც დაფინანსება იყო ესეთი რაღაცა გადაიღეს სურათები გადაიღეს უყოლაფერი ის სინჯები აიღეს პადლებში ჩავიდნენ ამოთხარეს ნახეს რომ დღემდე ესია გაჩერებული არავინ არ მოსწონს არა ზაფხულში არაფერი ინცოლი არავინ შედეგი სავალალოა სწავლა იწყება 10 დღეში სკოლებში საინტერესო რა გეგმები აქვს კულტურის განათლების სამინისტროს ჩვენ წარვედგინოთ ჩვენი სტუმარის ბატონი თემურ მურღულია განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე არის ფაქტორის კითხვის ბატონმა თემურმა მაისშიც უპასუხა შეგახსენებთ საუბარი იყო ეწერის სკოლაზე სხვა სარეაბილიტაციო საკითხებზე მოდით მაყურებელსაც რომ შევახსენოთ ბატონი თემურის წინა ფრაზები როგორ გვპირდებოდა რომ ეს სკოლები რომლებიც ჩვენ დღეს ეთერში ვაჩვენეთ იქნებოდა რეაბილიტირებული ვნახოთ თვითონ ბატონ თემურსაც მოვესმენოთ და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი მოგესალმებით ბატონო თემურ დასრულდება, ანუ თავიდან ბოლომდე დასრულდება დაახლოებით 400 სკოლაში სხვადასხვა ტიპის სარემონტო სამუშაოები. ჩვენ ყველგან სადაც კონსტრუქციული მდგრადობის პრობლემები გამოვლინდა, გადაუდებელ რეჟიმში ვაკეთებთ რემონტს და თუ ჭერი არ მოაწესრიგეს, საიდანაც ხშირ შემთხვევაში წყალი ჩამოდის. ისე ქვევით რაიმეს გაკეთებას აზრი არ არის. არ დადეგებს ვიყენებთ იმისთვის, რომ დაახლოებით 200 სკოლაში მოაწესრიგოთ ჭერი ჩვენ არ დადეგებს ვიყენებთ იმისთვის რომ დაახლოებით ასევე 200 სკოლამდე მოვაწესრიგოთ გათბობის პრობლემები პროექტირება უკვე დამთავრებულია და რეალურად გადაცემულია ახლა ტენდერი დამთავრდება ძალიან მალე და ეწერის სკოლის მოწესრიგება თლიანად დასრულდება ჩვენ იმედი გვაქვს რომ სექტემბერში სკოლებს რომ გადავამოწმებთ ის გარემონტებული დაგხვდება მადლობა დიდი მადლობა ვერ ხედავთ მოკლედ გადავამოწმეთ ბატონო თემურ სკოლები წინა გადაცემის დასასრული გავწყოთ და არ დაგხვდა გარემონტებული რატო მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისთვის მიუხედავად იმისა რომ ხანდახან თქვენ სხვა ბარიერის სხვა მხარეს ვხედავთ სინამდვილეში ჩვენ ვართ ერთ მხარეს და ყველა სიუჟეტი რომელსაც თქვენ სკოლებთან დაკავშირებით აკეთებთ გვაძლიერებს იმდენად რომ 500 ახალი სკოლა 500 სკოლის რეაბილიტაცია გავაკეთეთ 400-ის ნაცვლად უპრეცედენტო არის პოსტსაბჭოთა სივრცეში, გულისხმობ პოსტსაბჭოთა პერიოდში, დავიწყეთ რა 12 პატარა და რა სახის სარემონტო სამუშაოები ჩავტარეთ მართლა მაინტერესებს ამის ფონზე, აი რა მაგალითად გათბობა ჩვენ ქონდა 3 ძირითადი მიმართულება, უბრალოდ დამამთავრებიეთ და 3 ძირითადი მიმართულებაზე გეტყვით, დავიწყეთ 12 ახალი პატარა სკოლა, დავიწყეთ 4 დიდი სკოლა, ახლა დაიწყება კიდევ
საშუალო ზომის დაახლოებით 10 სკოლის შენებლობა ეს ყველაფერი გამოვიდა იქიდან რომ თქვენ მიაპყარეთ საზოგადოების ყურადღება და ძალიან თქო გააგრძელეთ ამ რეჟიმში 211 ავარიულ სკოლაზე და მათ შორის 42-ზე ახლა მაგასაც მოგახსენებთ არ იგეგმება ამაზე ვისაუბრეთ გათბობა გასაგებია მადლობა აუცილებლად თქვენთვის იმიტომ რომ ჩვენ როდესაც რეაბილიტაციას ვაკეთებთ გათბობას ვაკეთებთ იქ სადაც გათბობა არ არის და აუცილებელი გასაგები არ არის აუცილებელია გათბობის გაკეთება იქ სადაც გადახურვის პრობლემა არის აუცილებელია იმიტომ რომ სკოლა იმ მდგომარეობაში არ მოვიდეს ამ მდგომარეობაში სკოლებსაც თქვენ აჩვენებთ აუცილებელია საპირფარეშოების მოწესრიგება იმისთვის რომ შემდეგ პრობლემა არ იყოს ეს ამიტომ 500 სკოლა ავარიულობისთვის ვისაუბრებთ ახლა 500 სკოლის თქვენ ახსენეთ რომ აჩვენეთ სიუჟეტი სადაც მე ვამბობ 400 სკოლის რეაბილიტაცია გაკეთდება და მე გეუბნებით რომ 500 სკოლის რეაბილიტაცია გაკეთდება ბატონო თემურ თქვენ ახსენეთ რომ დაიწყო უკვე სამუშაოები და დაიწყეთ გარკვეული რაოდენობის სკოლებში სარეაბილიტაციო სამუშაოები გასაგებია თუმცა სასწავლო პროცესი 10 დღეში იწყება ეს სასწავლო პროცესი ხელს არ შეუშლის თუ ეს იმას ნიშნავს რომ 1 წელში დაიწყება არა მე ვსაუბრობ წლევანდელი რეაბილიტაცია ეს არის მიმდინარე წლის საკითხები რიგ სკოლებში რეაბილიტაცია დასრულდა რიგ სკოლებში ვერ დასრულდა ამას თავის მიზეზები აქვს მათ შორის ტენდერი რომელიც ჯერაც რჩება მნიშვნელოვან საკითხად, იმიტომ რომ ხანდახან არის ხოლმე რომ ავანტიურისტები შემოდიან და ჩვენი ძულებული ვართ რომ ეს დავამენეჯმენტოთ, მაგრამ თავარი ისაა რომ წლევანდელ სამუშაო პროცესში 500 სკოლის რეაბილიტაციაზე არის საუბარი. ეწერის სკოლაში, ეწერის სკოლა რატო გახდა ესეთი? ეწერის სკოლა სამწუხაროდ ავანტიურისტების ხორპლია, მაგრამ სხვა ტიპის ადამიანი არ გამოჩენილა, ტენდერი არ ჩატარებულა, არაფერი არ მოხდა, რა არის გამოყოფილი 2 წელია. ეტყვით რა ტიპის ავანტიურისტების ხორპლია ეწერის სკოლა. ხო, თვითონაც რო იცოდნენ, იმიტომ რომ გონიათ რომ აბსოლუტურად მიტოვებულები არიან ყველასგან. როდესაც მე მაისში მოვდიოდი თქვენთან ბუნებრივია მე ყველა სკოლის ინდივიდუალ მიუხედავად იმისა რომ რამდენიმე ასეულ სკოლაში ვარ ნამყოფი ყველა სკოლის მდგომარეობა რა თქმა უნდა არ ვიცი ეწერის სკოლაში იყო ინფორმაცია რომ პროექტირება დასრულებულია და ტენდერი უნდა გამოცხადდეს ამ პერიოდში რიგი ხარვეზების გამო შეიცვალა მენეჯმენტი ინფრასტრუქტურულ სიბრში რომელიც ამ თემას ახორციელებს და ახალმა მენეჯმენტმა ძალიან დასაბუთებით გვაჩვენა რომ ამ ტიპის ხარვეზებიან სკოლებში რეაბილიტაცია არის აბსოლუტურად პრინციპულად მიუღებელი და აუცილებელია ახალი სკოლის აშენება. და მე როგორც მშობელმა უნდა გავუშვა ბავშვი იმ სკოლაში ისე. ახლა მაგაზეც გაგცეთ 1 წუთით ეს დამამთავრებიეთ ეწერის სკოლაში ჩვენ აღარ გავაკეთებთ რეაბილიტაციას და ავაშენებთ ახალ სკოლას. და მანამდე რა უნდა ბავშვებმა? ეკუთვნით უფრო დამძიმდა მდგომარეობა ამ ზაფხულში, რასაც ჩვენ გვწერდნენ იქაური მოსწავლეები და რო ჩავედით მართლა დამძიმებული დაგვხდა უკვე. ეწერის სკოლაში ჩვენ განვიხილავთ რამდენიმე განსახლების ვარიანტს, რომელიც შეიძლება იყოს იქ სოფლის კლუბში ადგილზე, ან შეიძლება იყოს სხვა სკოლაში, შეგახსენებთ რომ ჩვენ ამ ტიპის პრობლემებიდან გამომდინარე, როდესაც გვიწევს ბავშვების განსახლება, 20 მილიონიანი ტრანსპორტირების პროგრამა გვაქვს, რომელსაც წარმატებით ვახორციელებთ, არ ყოფილა ამაზე. 10 დღეში იწყება სწავლა, ბატონო. გასაგებია, სადაც მომიწევს განსახლება, 10 დღეში განასახლებთ? განსახლება მიმდინარე პროცესია და ყველგან სადაც ავარიული იქნება და რისკიანი იქნება, იქ ბავშვებს ვატარებთ ავტობუსით. ბავშვები ეწერის სკოლაში 20 მილიონი გვაქვს ამისთვის ყოველწლიურად გამოყოფილი. ახლა რა შეიძლება გეუბნებით, თუ ეწერის სკოლაში ვერ შევთანხმდებით მაკონტროლებელ ორგანოსთან და ეს არის ზედამხედველობის სამსახური, რომელიც ამოწმებს რამდენად ავარიულია შენობა, შესაბამისად ბავშვებს სხვა შენობაში. ბატონო თემურ, ერთი კითხვა მაქვს. თუ შეიძლება ერთი წუთი. დავაზუსტებ, ასეთივე სიტუაცია არის ყველგან. გადაწყვეტილებას იმაზე სკოლა ავარიულია თუ არა არ იღებს არც თემურ მურღულია, არც ინფრასტრუქტურის ტიპის დირექტორი. ავანტიურისტების ამარავად დარჩენილები რომ ავანტიურისტები ყველგან არიან, მათ შორის ჩვენთანაც. ეს არ არის საქართველოს. ხო და ერთი კითხვა მაქვს, ბატონო. ერთი წუთი. ჩვენ ბავშვს რამე რომ მოუვიდეს, ვინ იღებს პასუხისგებლობას? რატო არ მოუვა? როგორ არ იქი არ დაზღვევა? დაეცა თავზე. გეტყვით რატო არ მოუვა? იმიტომ არ მოუვა, რომ ყველგან სადაც ბავშვები დადიან სკოლაში, შესაბამის ექსპერტებს იქ იტყუებოდნენ მშობლები და მასწავლებლები, ვინც ამბობდნენ, რომ ბავშვს დაეცა ბათქაში თავზეო. ბათქაში შეიძლება ჩამოვარდა, მაგრამ ახლა ბათქაში ჩამოვარდა თუ თავში რა დაეცა. ბათქაში ჩამოვარდა კონსტრუქციული პრობლემა არ არის, ძალიან ბატონო თემო, ახლა ბათქაში რო ჩამოვარდა, სტუდიაში თავზე დაგეცეთ, მოგეწონება? ბედნიერი არ ვიქნები, მაგრამ თქვენ როცა ლაპარაკობთ ავარიულ სკოლებზე, არ ვლაპარაკობთ ჩვენ ბათქაში ჩამოვარდნაზე, ხო სწორია? ანუ ბათქაში შეიძლება ჩამოვარდეს. ანუ ნორმაა ბათქაში ჩამოვარდნა ჭერიდან? ბათქაში ჩამოვარდნა ჭერიდან არ არის პრობლემა. ბათქაში რომ მოგხდეს მე რა. მე გეტყვით რომ რაც არ უნდა აგანკალებული ხმით ვილაპარაკოთ ჩვენ ბათქაში ჩამოვარდნაზე. ჩვენ გვაქვს სხვა პრობლემა, ჩვენ გვაქვს სკოლები, სადაც კონსტრუქციული მდგრადობის პრობლემაა.
და კონსტრუქციული მდგრადების 211 სკოლა არ არის ჩვენი მოგონილი. 199. პლუს 211 გვაქვს აჭარას. აჭარ პლუს აჭარა ჩვენ საღარ განვიხილავთ როგორც ჩვენს. აჭარაში 199 სკოლა არის, რომელზეც ჩვენ მივიღეთ რეკომენდაცია. მთლიანად მთელ საქართველოში არის 211. მთელ საქართველოში არის 211, კი ბატონო და უბრალოდ საუბრობთ რომ რა ციფრებზე საუბრობთ. 211 ავარიულ სკოლაზე. ავარიული სკოლა არ არის, ეს არის სკოლა, სადაც თქვენი სიტის მიერ გადმოგზავნილი ინფორმაცია, რომელიც გიორგი შაუტაშვილის ხელმოწერითაა წერია, რომ ეს არის სკოლები, სადაც არის ავარიული სიტუაცია. რატო შეყავ შეცდომაში ადამიანები? შეყავთ, იმიტომ რომ ავარიული სიტუაცია ამ სკოლებში და არა ავარიული სკოლები. როცა სკოლას აქვს ავარიული სპორტ დარბაზი. რა განსხვავება ავარიულ სიტუაციასა და ავარიულ? როცა სკოლას აქვს ავარიული სპორტ დარბაზი, ეს სკოლა არ არის ავარიული, მას აქვს ავარიული სიტუაცია. ხო, რამეს ვამეტებთ, რო გითხრათ რა. ანუ სპორტ დარბაზში ბავშვებს რო არ უშვებენ, ეს არ ნიშნავს რომ ეს არ ნიშნავს რომ სპორტ დარბაზში როცა ბავშვებს არ უშვებენ, არ ნიშნავს რომ სკოლა ავარიულია. სპორტ დარბაზში ბავშვებს როცა დავშვებთ, სპორტ დარბაზი უნდა გაიარონ ბავშვებმა. გარე ეზოდან სკოლაში მოხდნენ და ეგეც საფრთხე არის. თქვენ მაგ სკოლა მაჩვენეთ, სადაც ბავშვები სკოლაში სპორტ დარბაზიდან ხდებიან. მოდით, კი ბატონო, დავაზუსტოთ. რა თქმა უნდა, 211-ივე სკოლაში განსხვავებული ვითარება და ხარისხობრივი თვალსაზრისით თუ შევაფასებთ, ინფრასტრუქტურული პრობლემები განსხვავდება. ამაზე არც ჩვენ არ ვკამათობთ. თუმცა, ჩვენ გვხვდება ისეთი სკოლები, სადაც ეგრეთ წოდებული ავარიული ნაწილები არის გადატიხრული, ან ცდილობენ, რომ ბავშვები არ შეუშვან, თუმცა იმის პრევენცია, რომ ბავშვები იქ არ შევლენ, ან ბავშვები იმ ტერიტორიაზე არ მოხვდებიან, ეს შეუძლებელია. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საუბრობთ ფართო კონტინგენტიან სკოლებზე. რა თქმა უნდა, პრობლემები არის განსხვავებული, თუმცა ერთობლიობაში იქნება ავარიული სკოლის დარბაზი თუ იქნება მოუწესრიგებელი საპირფარეშო, ეს პირდაპირ მოქმედებს ბავშვის განათლების ხარისხზე. განათლების ხარისხზე ვერ ვისაუბრებთ მაშინ, როდესაც ბავშვს არ აქვს სპორტ დარბაზი. და ეხლა გაზაფხულის სეზონზე და თბილ ამინდებში, როდესაც ჩვენ ეზოში გავუშვებთ ბავშვს სათამაშოდ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის სპორტულ აქტივობებში არის ინტეგრირებული. ვერ ვისაუბრებთ განათლების ხარისხზე, როდესაც ამ სკოლების მიღმაც ძალიან ბევრია ისეთი სკოლა, სადაც საპირფარეშოები არის მოუწესრიგებელი. წყალი არ მოდის, რაც მოგეხსენებათ, რომ ბავშვების ჯანმრთელობაზე ჩვენ ამაზეც ქონდა გასულ წელს რეკომენდაცია, რომ სასმელი წყალი და წყალი, რომელთაც ის პირად ჰიგიენას დაიცავს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. არაფერს არ ვამბობთ იმ სკოლებზე, სადაც საერთოდ ჩამონგრევის რისკები არსებობს და ხაშურის სკოლაზე ვსაუბრობდით ჩვენ და აქ არ იყო ის, რომ პატარა ბათქაში ჩამოვარდა ბავშვი და ეცა თემა. რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ ეს ნორმაა, ბატონო თერო თქვა რომ გაცილებით უფრო დიდი პრობლემების სკოლებია მოსაგვარებელი. მე თქვენ არ გეპასუხებთ ამ შემთხვევაში ჩვენს რეკომენდაციას ვსაუბრობ, ანუ ჩვენ ამ სკოლის სიტუაციას როგორც ინდივიდუალურ საქმეს ისეც ვსწავლობთ და არაერთი მოწოდება გქონდა არაერთი მოწოდება გქონდა და იქ კონკრეტული ფაქტი იყო, როდესაც ბავშვები ღონისძიების დროს დაზიანდნენ. და ის რომ კი ხაშურის მეოთხე საჯარო სკოლაში და ის რომ ჩვენ ბავშვებს იმ ტერიტორიაზე არ შევუშვებთ, ან ვეტყვით რომ სპორტ დარბაზში მხოლოდ ისეთი აქტივობებით დაკავდნენ, რაც არ გამოიწვევს დატვირთვას. სპორტ დარბაზებში ბავშვებს საერთოდ ვერ უშვებთ სამწუხაროდ. ხო, სამწუხაროდ, აი სწორედ მაგაზე ვსაუბრობთ. თუმცა აი ბატონთან დავასრულებ. 9 სკოლა პლუს აჭარის სკოლები არის ავარიული. მე გარდა იმისა, რომ ეს ფაქტი ძალიან კარგად ვიცი, დიახ, რა თქმა უნდა. კიდევ რა შეიძლება მოვისმინო ახალი? ის რომ ჩვენ არასწორი პოლიტიკა გვაქვს პრიორიტეტების დალაგების. პრიორიტეტების დალაგების პოლიტიკაზე შემიძლია გესაუბროთ და შემიძლია მოვისმინო ნებისმიერი შენიშვნა იმაზე, რომ ჩვენი პრიორიტეტები არასწორია. ამ ახალი სასწავლწლის პრიორიტეტი რა არის სკოლაში? ჩვენთვის პრიორიტეტი არის, რომ ყველა სკოლაში, სადაც შეგვეძლო მოგვესწრო, ყველა სკოლაში, სადაც სერიოზული პრობლემებია, კარგად გაგვიაზრებინა. ჩვენ გაგვიაზრებინა პრობლემა და მოგვეგვარებია. ჩვენ კედლების შეთეთრებით პრობლემებს ზოგიერთებისგან განსხვავებით არ ვაგვარებთ. სადაც სკოლა ავარიულია, იქ არ ვღებავთ. და ამით ავფარავთ. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ყველა სკოლას, რომელიც არის ავარიული, განვიხილავთ, კიდევ ერთხელ გეუბნებით. 13-12 ახალი სკოლა დაიწყო მშენებლობა წელს იმისთვის, რომ ავარიული სკოლები ჩაანაცვლოს. ამ სკოლებში რემონტის გაკეთება არარენტაბელური იყო. კიდევ 4 ახალი დიდი სკოლა თბილისში. იმ ბავშვების დაცულია იმ სკოლებში, რომლებიც არის ავარიული და სადაც სწავლა დაიწყება. ეკამ თქვა და ეკას პოზიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ყველგან სადაც შეგვიძლია იზოლირებული გვაქვს სივრცე, რომელიც არის ავარიული. თუ მართალი ხართ, ანუ ვინმე მოინდომებს, ძალიან მონდომებულად მოინდომებს, რომ ავარიულ შენობაში შევიდეს, მათ შორის ეს არ ეხება მოსწავლეს. ანუ თბილისის მასშტაბით და საქართველოს მასშტაბით ბევრი ავარიული შენობა, სადაც არ უნდა შევიდეს ადამიანი არავითარ შემთხვევაში. ანუ ჩვენ ყველა ზომა გვაქვს. მე არ ვამბობ, რომ ეს არის კარგი სიტუაცია. მე ვლაპარაკობ, ჩვენ რა გვაქვს. იმ მემკვიდრეობაში წინა წელთან შედარებით ჩვენ
მოვაგვარეთ რამდენიმე ათეული ავარიული შენობის პრობლემა, წელს კიდევ უფრო მეც მოვაგვარეთ უპრეცედენტო კიდევ ერთხელ ვაბარგობ, ჯამში 20 ახალი სკოლა დავიწყებთ. მომდევნო წელს დავიწყებთ 30 ახალ სკოლას. ამ თემაზე, როცა ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ რას ვცვლით. არა იმაზე, რომ ერთ კონკრეტულ სკოლაში ვიცი, რომ საქართველოს სკოლების 10%-ში არის პრობლემა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საქართველოს სკოლების 15%-ში იყო გასულ წელს პრობლემა, მომდევნო წელს კიდევ უფრო ნაკლებში იქნება და პრიორიტეტებზე როცა ვლაპარაკობთ, ზადავარ მოვისმინო 2011 ავარიული სკოლის სასწავლო წელი, როდესმე? რა თქმა უნდა, წინა წელი იყო გაცილებით უფრო დიდი და იმის წინა წელი გაცილებით უფრო უარესი იყო. შესაბამისად, ფაქტია, რომ ჩვენ პრიორიტეტების იმ სისტემაში, რომლითაც ვმუშაობთ, თუ ხარვეზები შეგიძლიათ გითხრათ სადავართ ეწერის სკოლაზე კიდევ ერთხელ ვაბარგობ ძალიან ღრმადა ვარ დარწმუნებული რომ იმ არგუმენტებით რომელიც მოიტანა ახალმა მენეჯმენტმა იმ სკოლის რემონტზე საუბარი იყო არასწორი და ამას წინა მენეჯმენტი რა თქმა უნდა შეეწირა როდის მოხდება მათი მაგაზეც ყველა სკოლაში რაღაცნაირად ანგარიშვალდებულება ვართ ამ ხალხის წინაშე პირველ რიგში ვარ მე და შესაბამისად პირველ რიგში ვარ მე და შესაბამისად მე და ჩემი კოლეგები ჩემი თანამშრომლები როდესაც მუშაობთ ავარიულ სკოლებზე ჩვენი განცდებით არ ხელმძღვანელობთ. მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ. ჩვენ ხელმძღვანელობთ კომპეტენტური არის ასეთი ცნობილი ზავრიევის ინსტიტუტი, რომელიც დღეს სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დაქვემდებარებაშია. ჩვენ ყველგან ვეკნობით ექსპერტიზის დასკვნას და არა დაუშვათ ჩვენ განცდას. ასევე რაც შეეხება ბათქაშის ჩამოვარდნას, ბათქაში შეიძლება ჩამოვარდეს ახალი გაკეთებული სკოლის ფარგლებშიც კი ეს არ ნიშნავს რომ სკოლა ავარიულია. ეს არის რომ იმან ვინც ეს ბათქაში გააკეთა ძალიან სერიოზული შეცდომა დაუშვა და ჩვენ ყოველთვის ვედავებით ასეთ ადამიანებს და არ უპატიობთ ასეთი ტიპის მეორე სკოლას შეგახსენებთ ქუთაისში ასევე არ ვაპატიეთ კომპანიას რომელმაც ეს დაუშვა. აქედან გამომდინარე ზადავარ რომ მოვისმინო პრეტენზიები ჩვენი პრიორიტეტების ჩვენი საოპერაციო მოდელის შესახებ, იმიტომ რომ ყოველთვის აქ მოვდივარ იმ განცდით, რომ ხარდაჭერას მივიღებ თქვენთან ვიზიტიდან, გადავარ და კი ბატონო, ამ თემაზე. მე აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, თქვენ პრიორიტეტები ახსენეთ არაერთხელ და გასაგებია, რომ თქვენი სამომავლო პოლიტიკა შეიძლება იყოს აბსოლუტურად უნაკლო, თუმცა ეს ყველაფერი თქვენი პოზიტიური სიახლეები, რომელიც პროცესი, რომელიც არ არის დასრულებული, არ ამშვიდებს ის შობელს, რომელმაც უნდა გაუშვას ბავშვებში. სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, თორემ ჩვენ პრიორიტეტებზე სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. მე ვსაუბრობ 500 უკვე გარემონტებულ სკოლაზე. მე ვსაუბრობ 20 ახალდაწყებულ სკოლაზე, მე ვსაუბრობ რომ 10% გახდა სკოლების გახდა 10% ავარიული, იყო 12, იყო 15, იყო 18, გახდა 10, ხვალ იქნება 8, ხვალ 0 ავარიული სკოლების პროცენტი ვერ გახდება. თქვენ ეს ჩვენივრად იცით. როდესაც საუბრობთ ამაზე, თუ თქვენი მხარდაჭერა, თუ საზოგადოების მხარდაჭერა მისცემს განათლების სამინისტროს საშუალებას, რომ ხვალვე 0% გახადოს ავარიული სკოლების ჩემი ვიზიტი აქ ნამდვილად დარწმუნებული იყო წარმოადგენს. ეწერი მომდევნო რამდენიმე დღის მანძილზე მე ვიცი დღეს მაქვს ინფორმაცია რომ სკოლის კლუბი სოფლის კლუბი განიხილება ალტერნატივად ამ ეტაპზე შეიძლება სხვა სკოლაში გადავიყვანოთ და ტრანსპორტს ვატაროთ, როგორც არაერთ შემთხვევაში ვაკეთებთ, კიდევ ერთხელ ხას უსვამ, მაგრამ ეწერში სწორედ იმიტომ რომ იმ შენობაში არ დაიწყებენ. არ დაიწყებენ და ამ შენობაში. ავოიწურა ჩვენთვის განკუთვნილი დრო, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მე მინდა იმედი ვიქონიო, რომ დედას ნებისმიერ სკოლაში საქართველოს მასშტაბით არ ექნება შიში იმისა, რომ მის შვილს შეიძლება რაიმე დაუზიანდეს ინფრასტრუქტურის. სახელმწიფო საპარატს რომ ეს ინფორმაცია საჯარო გახადა და ჩვენ მოგცა საშუალება რომ დაგვევლო ეს სკოლა და გვენახა მართლა რომ ძიმა მდგომარეობა. მადლობა ჩვენს სტუდიაში. ერთად შეგვიძლია განვიტვირთოთ, იმიტომ რომ ბერკლის სამუსიკოს სასწავლებლის სტუდენტები არიან ჩვენი გადაცემაში, ჩართვაში, ვაჟამანია და მისი მეგობრები იქნებიან, რომლებთანაც თეკა წერეთელი მივიდა და რეკლამის შემდეგ მათთან ერთად დაგიბრუნდებით. დაგველოდეთ. წარმატება ამერიკაში. ვაჟამანია ელჯეროს კომპოზიციით. I'm alone and crying the blues. I'm so tired of paying the dues. ვაგრძელებთ მუშაობას იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ჩვენი გადაცემა გრძელდება ქართველი მუსიკოსების წარმატებაზე საუბრით. ისინი ბერკლიში სწავლობენ და ჩვენთან არიან სტუმრად შეკრებილები სპეციალურად იმედის დღისთვის და თიკა მოგესალმებით, თიკა წერეთელი გვერდება პირდაპირ ეთერში და გაგვაცანი ბენდის წევრები.
მოგესალმებით, ძალიან მიხარია რომ ახალ სეზონზე ჩემი პირველი ჩართვა სწორედ ასეთი არაჩვეულებრივი ბენდის თანხლებით ხდება. ეს ადამიანები მართლაც სპეციალურად ჩვენთვის შეიკრიბნენ იმედის დღისთვის დღეს აქ და მე ძალიან დიდი სიამოვნებით გაგაცნობთ. წარგიდგენთ თითოეულ მათგანს, ეს გახლავთ ვოკალი ვაჟამანია, ბერკლის უნივერსიტეტის სტუდენტი. ალ საქსაფონი გიორგი ბერიშვილი, იგივე ხონძი, ბერკლის უნივერსიტეტის ყოფილი სტუდენტი. კლავიში ლუკა თოფურია აპირებს გახდეს ბერკლის უნივერსიტეტის სტუდენტი, დრამი გიორგი კაპანაძე, რომელიც უახლოეს მომავალში გახდება ბერკლის უნივერსიტეტის სტუდენტი, გაზაფხულზე აქვს გამოცდები და ბასი ლევან დეისაძე. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო იმისთვის რომ ჩვენთვის შეწუხდით, შეიკრიბეთ. ახლა ორიოდე სიტყვით მინდა ვაჟა მანიას ვკითხო. ვაჟა, შენ აიხდინე ოცნება და გახდი ბერკლის უნივერსიტეტის სტუდენტი. არა მხოლოდ მუსიკოსებისთვის, ზოგადად ადამიანებისთვის რაღაცა საოცნებო უნივერსიტეტია. თუ შეგიძლია გითხრა, როგორია სტუდენტური ცხოვრება ბერკლიში და რას აძლევს ის მუსიკოსს? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები იმედის მაყურებელს. ავიც ბერკლიში მოღვაწეობა ზოგადად მუსიკალურად არის ძალიან საინტერესო, ძალიან რთულია, მაგრამ სასიამოვნოდ რთული და ჩემ შემთხვევაშიც ასეა, რაც ძალიან სიამოვნებს და მინდა რომ ყველა მუსიკოს უსურო იქ მოხვედრა, იმიტომ რომ ეს მაინც სხვა გამოცდილებაა მუსიკალურად და არ ვიცი კონცერტები თუ გაქვთ იქ და რა სახის და სად? კი, ხშირად გვაქვს ხოლმე კონცერტები ბერკლის სტუდენტებსაც, მithumetes ვინც კარიან, პაპუნა შარიქაძეს და ნატალია ნაყოფიასაც, მეც რა თქმა უნდა, ყოველ სემესტრში ესე გეგმავთ ხოლმე. შეიძლება იყოს ჩვენი სოლო კონცერტი, შეიძლება ვინმე მეგობართან მოგვიწიოს დაკვრა და ეს ძალიან ხშირად არის ხოლმე, რაც სასიამოვნოდ კარგია. სამომავლო გეგმები როგორია შენ? სამომავლო გეგმები ჩემი არის ის რომ ამთავრებ მაისში სწავლას და მინდა მაგისტრატურაზე ჩავაბარო, ნიუ-იორკში გადავიდე, უკვე იქით დავიწყო ეს ჩემი შემოქმედებითობა უკვე და არ ვიცი, ნახოთ როგორ იქნება. რამოდენიმე კონკურსში მინდა მონაწილეობა მივიღო ასე, რაც დამეხმარება ბევრ რაღაცაში. არ ვიცი, იქით ყოფნას და უფრო ესე შემოქმედებით წვას ვაპირებ ამერიკაში ცხოვრებას უფრო უმიზნებ ვიდრე საქართველოში, მაგრამ საქართველოში ხშირად ჩამოდიხარ და რამდენად ჩამოდირო ხოლმე ყოველ ზაფხულს აქ ვარ ხოლმე და თუ რაღაცა ისეთი განსაკუთრებული ხდება, ვიღებ მონაწილეობას მეგობრებთან ერთად. და არ ვიცი, საინტერესოა იქაც, აქაც. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები და გისურვებ ხა გითხარი რა შეგვისრულა. შეგისურვებთ რუф გარდეს ელჯეროს რეპერტუარიდან ჩემთან ერთად უსაყვალეს სიმღერას და ნახოთ. ძალიან დიდი მადლობა, აბა გისმენთ გელოდებით, მე კი დაგემშვიდობებით დროებით. Does anyone wanna go waltzing in the garden? Does anyone wanna go get some fun and move? Does anyone wanna go waltzing in the garden? Does anyone wanna go get some fun and move? Does anyone wanna go waltzing in the garden? Does anyone wanna go get some fun and move? Does anyone wanna go waltzing in the garden? Does anyone wanna go get some fun back? Town secrecy mingled in the darkness stairs to the ground and the air again. Does anyone wanna go waltzing in the garden? Does anyone wanna go? მოკლედ არაჩვეულებრივი კომპოზიცია მოვისმინეთ ელჯეროს შემსაყვარალი მუსიკოსის კომპოზიცია. ძალიან დიდი მადლობა ბიჭებს და თიკაწერეთს ასეთი მუსიკალური ჩართვისთვის. ახლა უნდა გადავიდეთ სხვა თემაზე. მოკლედ ჩვენ მაყურებელს რამდენიმე წუთში ვაჩვენებთ ფილმს, რომლითაც მკიცდება, რომ საქართველოს ნამდვილად არის ღვინის სამშობლო. თუმცა სანამ ამ ფილმს გაჩვენეთ, წარმოგიდგეთ ჩვენ სტუმრებს დათო ტყემალაძეს, ბორდოს პროექტის ხელმძღვანელს და საქართველოს ეროვნული მუზეუმის დირექტორს, პროფესორს, არქეოლოგს დავით ლორთკიფანიძეს. მადლობა ბატონებო ჩვენთან ერთად რომ ხართ, მოგესალმებით. სანამ დავიწყებდეთ უშუალოდ ფილმზე საუბარს, მე მინდა ბატონ დავით ვკითხო ფესტივალთან დაკავშირებით, რომელიც ბორდოში მიმდინარეობს და ნოემბრამდე გაგრძელდება. როგორ მიმდინარეობს და რა წარმატებებს ვახცევთ?
დიდი მადლობა მოწვევისთვის. გამოფენა გაიხსნა 31 ივლისს და გასტანს როგორც თქვით 4 თვე. მაგრამ დაემატა ერთი თვე როგორც ვიცი. დაემატა დიახ. მეოთხე თვე. მეოთხე თვე, დიახ. საკმაოდ ბევრმა ხალხმა ნახა უკვე მარტო პირველი კვირის განმავლობაში, პირველი არასრული კვირის განმავლობაში ნახა 3400-მა ადამიანმა. ძალიან დიდი ციფრია, ეს იმ დროს, როდესაც თვითონ საფრანგეთი ამ დროს ისვენებს და მათი მოთხოვნით ზუსტად 14 სექტემბერს გაიმართება ეს ოფიციალური გახსნა. ღვინოს ეხება, ისინი არ ისვენებენ როგორც შეხს. დიახ. ნუ ძალიან კარგი გამოხმაურებები გვაქვს, პერიოდულად მოგაწვდით, ჩვენ მედიაშიც გავრცელდება ინფორმაციები, იმიტომ რომ ძალიან დიდი აი ეხლა იკრებს ეს ინფორმაციების, ასე ვთქვათ, საერთაშორისო მედიაში იგეგმება, რომ მაგალითად CNN-ზე, BBC-ზე ადრე იყო ასეთი პროექტები, რომ საქართველოს შესახებ რეკლამები თავსდებოდა საეთერო ბადაში. მაგრამ იგეგმება უფრო, როდესაც იქნება კულმინაცია და ეს იქნება 11 ოქტომბერს, როდესაც პროფესორები და ბატონი დავითი ამაზე მოგახსენებთ, ის მეცნიერთა ჯგუფი შეიკრიბება ბორდოში, რომელმაც აი ამ ზუსტად ფილმი რო ახსენეთ, სამეცნიერო დონეზე უკვე დასაბუთებულად დაადასტურა, რომ საქართველოს არის ღვინის სამშობლო, ღვინის აკვანი და აი ეს ხალხი შეიკრიბება და აი ამ დროს არის უკვე მედია თვალსაზრისით ველოდებით აქტიური კამპანია დაიწყება. აი ამ დროს. ბატონო დავით, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საფრანგეთში რომელიმე ქვეყანამ წარადგინა მოკლედ თავისი ისტორია. რა არის თქმა გსურს ამ ფილმით, რა სიტყვას ვამბობთ მსოფლიოში? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ორიოდე სიტყვით ვიტყვი, რომ ის ადგილი, სადაც ჩვენ გვაქვს საშუალება მსოფლიოს ველაპარაკოთ, არის ნამდვილად ცენტრი. ეს არის ყველაზე დიდი მასშტაბური მუზეუმი, რომელიც დაკავშირებულია ღვინის ისტორიასთან და მე ვიტყოდი, რომ ეს არის თანამედროვე ტექნოპარკი ღვინის. ესეთი რამე არსად არ არის მსოფლიოში და ბუნებრივია, ეს არის ჩვენთვის ძალიან კარგი საშუალება მსოფლიოს მოუთხროთ ჩვენი ისტორიის შესახებ. თორე ჩვენ შემთხვევაში ღვინოს ვიყენებთ ასევე საქართველოს ისტორიის მოსაყოლად. ეს არის ასევე პირველი შემთხვევა უკაცრავად რო ესეთი განცხადებას ვაკეთებ, მაგრამ მართლა მსოფლიოში პირველი შემთხვევა არის, როდესაც ერთ ქვეყანას შეუძლია მთელი ისტორიის მოყოლა. ანუ აქ არის ლაპარაკი თვითონ გამოფენის საშუალებით, ჩვენ ყვებით ამ ისტორიას, რომ საქართველო არის როგორც უძველესი ღვინის ქვეყანა, მაგრამ შემდგომში მთელი ისტორიის მანძილზე ეს იყო ჩვენი კულტურის არქეოლოგი. აქ არის ერთი ნაწილი არის საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, საერთოდ ვიტყვი, რომ ეს არის პროექტი, რომელიც სხვადასხვა დარგს აერთიანებს და არა მხოლოდ მეცნიერებს და აი ბატონი დავითი საუბრობდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ მოხდა შერწყმა, როგორც სამეცნიერო კომპონენტის, ისე PR კომპონენტის, ინდუსტრიის, სახელმწიფო ხედვის, ხოთ მაშინ გამოდის ხოლმე საქმე და თვითონ მეცნიერებაშიც და თვითონ გამოფენაში სხვადასხვა ელემენტებია, როგორც გითხარით, იწყება ესეთი მეცნიერებით, რომელიც არის საბუნებისმეტყველო მეცნიერება, არქეოლოგია, რომელიც გვიყვება, რომ საქართველოში არა მარტო უძველესი ღვინო იყო. შემდგომში რა მნიშვნელობა ჰქონდა ჩვენ განვითარებასთან, როგორ ვიყავით ღვინის საშუალებით დაკავშირებული სხვადასხვა ცივილიზაციებთან. ვაჩვენებთ ანტიკურ საქართველოს და მიც კოლხეთის შესახებ ვახსენებთ. შემდგომში შუა საუკუნეებში როგორ იყო ეს რიტუალის ნაწილი და მთლიანობაში ქრისტიანობის ერთ-ერთი ძარღვი, ასე ვთქვათ. და შემდგომში არის უკვე თანამედროვეობა და ინსპირაცია და ის რომ ფიროსმანით თავდება, ესეც ერთ-ერთი ამის, ასე ვთქვათ. შეგაწყვეტი, მოდი ვნახოთ ერთად ყველამ ეს ფილმი, სამეცნიერო ფილმი საქართველოს ღვინის აკვანი. მაშასე. საქართველოს მეღვინეობა, მევენახეობის ისტორია და მისი შესწავლა მეცნიერულ დონეზე საკმაოდ ღრმა ისტორიას ეთვლის. ხელისგულზე გამოიკვეთა, რომ ის იწყება შულაველის კულტურიდან, რომელიც იყო კამფენილი სამხრეთ საქართველოში და საიდანაც ჩვენ გვაქვს პირველი ინფორმაცია მიწათმოქმედების შესახებ და მათ შორის პირველი ინფორმაცია მეღვინეობა, მევენახეობის არსებობის შესახებ.
ჩვენს მიერ გაგზავნილ რამდენიმე ჭურჭლის ნიმუშზე ნალექის ანალიზების ჩასატარებლად აღმოჩნდა ღვინის ქიმიური ნაშთი. ანალიზი უშუალოდ პატრიკ მაკგოვერნმა ჩაატარა. ჩვენ აღმოვაჩინეთ ყურძნის მტვერი, სახამებელი, საკმაოდ ბევრი რამ მიუთითებს ღვინის კვალზე, მაგალითად ქინქლები, რომლებიც დიდი რაოდენობით ეხვევიან ღვინოს დაყენების დროს და ასე შემდეგ. ჭურჭლის შესწავლისას ამ აღმოჩენების ერთობლიობა ცხადყოფს, რომ უეჭველად ყველაზე ადრე ღვინო სწორედ აქ, ამ ტერიტორიაზე გვხვდება. ნეოლითური ჭურჭელი არის საინტერესო იმ თვალსაზრისით, რომ მაშინ კერამიკა კეთდებოდა ხელით. მიკროსკოპიური ნაშთები ყოველთვის რჩებოდა, იმიტომ რომ არ იყო გლუვი. აღმოვაჩინეთ კედლებზე, კერამიკის კედლებზე, სწორედ ღვინის ნაშთი. ეს არის მე-6000 წლეული, ანუ ეს ღვინო იწურებოდა უკვე 8000 წლის წინ. როცა საქმე ეხება მტკვარ არაქსის ადრეულ ბრინჯაოს ხანას, აშკარაა, რომ ის ადგილობრივი ცივილიზაციის განუყოფელი ნაწილია. აქ აღმოჩენილია სასმელი თასების დიდი რაოდენობა. ფაქტია, რომ სამარხებში მიცვალებულებთან ერთად ღვინოსაც მარხავდნენ. ეს კი ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ ეს ღვინო საიქიო ცხოვრებისთვის იყო განკუთვნილი. ცხადია, ყოველივე ეს დაკრძალვის რიტუალის განუყოფელი ნაწილია. მასთან დამოკიდებულება და ღვინოსთან დამოკიდებულება ჩანს ძალიან ადრეული ეპოქებიდან და ეს ჩანს არქეოლოგიური მონაცემებით. დაკავშირება საკრალთან, რელიგიასთან ეს ხდებოდა ქრისტიანობამდე. ხოლო ქრისტიანობის დროს ეს უკვე ავიდა სულ სხვა საფეხურზე და ღვინო არის უკვე რიტუალის აბსოლუტურად განუყოფელი ნაწილი. ეს ყველაფერი კონტექსტში ერთად არის საქართველოს მონაპოვარი და რა ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ არ გვაქვს მხოლოდ ერთი ეპიზოდი, ჩვენ გვაქვს მთლიანი ევოლუცია. საქართველო არის აღმოსავლეთიდან დასავლეთით, ჩრდილოეთიდან სამხრეთით მიგრაციის გზაჯვარედინი, მაგალითად ციმბირიდან სპარსეთის ან რომის იმპერიიდან ჩინეთის მიმართულებით. ორივე შემთხვევაში საქართველო იყო ამ დიდი მიგრაციის გზაჯვარედინი. აქ დაგროვდა შესაბამისი რესურსისა და ცოდნის უდიდესი ნაწილი, რის წყალობითაც ქართველები გახდნენ მევენახეობის მთავარი ექსპერტები და ოსტატები. ამრიგად საქართველო გახდა გენეტიკური რესურსების კონცენტრაციის მთავარი ადგილი. მართალია, ჩვენი საქმიანობის მთავარი მიმართულება არის საფრანგეთში, მაგრამ ძალიან დაინტერესებულნი ვართ სამხრეთ კავკასიით. ჩვენი კვლევის და ინტერესის არეალი სამხრეთ კავკასია იყო, რადგან ითვლებოდა, რომ ვაზი პირველად სწორედ აქ მოაშენეს და რომ მეღვინეობა ამ ადგილიდან დაიწყო. ჩემი აზრით ვაზი პირველად სწორედ საქართველოში მოაშენეს. ჩემთვის სიტყვა გაშენება ნიშნავს ყურძნის კულტივირებას და ღვინის დამზადებას. ჩვენ ნამდვილად გვჯერა, რომ ყურძენი საქართველოდან გავრცელდა მთელს მსოფლიოში. The main object of this project were the safeguarding, the conservation and the identification. პროექტის მთავარი მიზანი იყო ადგილობრივი, ენდემური ჯიშების დაცვა, შენარჩუნება და იდენტიფიკაცია. ენდემური ქართული ჯიში ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მევენახეობისთვის მთელს მსოფლიოში, რადგან როგორც ვიცით, საქართველო მევენახეობის აკვანია. დასავლეთ ევროპაში მევენახეობა 5000 წლით გვიან დავიწყეთ. ქართული ჯიშები ძალიან დიდი მრავალფეროვნებით გამოირჩევა. In Georgia is very high. We analyzed the data in order to provide information about climate and ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, რათა მიგვიღო ინფორმაცია კლიმატისა და მეტეოროლოგიური მონაცემების შესახებ.
ამ პროცესში ყურადღება გამახვილებული იყო ღვინის დამზადებასა და ვაზის მოყვანაზე. საინტერესოა, რომ ჩვენი კვლევის შედეგად მიღებული მონაცემები ცხადყოფს, რომ საქართველოს ნიადაგი ძალიან გავს საფრანგეთისა და იტალიის საუკეთესო სავენახე ტერიტორიების მიწებს. ასე რომ შეზღუდვები და რესურსები, რომლებიც თან ახლავს ვაზის მოყვანას, მსგავსია. შესაბამისად, ყურძნის მოყვანას წინ არავით არის დაბრკოლება არ უდრას. ჩვენი კვლევის თანახმად საქართველოში 8000 წლის წინაც და დღესაც არსებობს მევენახეობისთვის ხელსაყრელი პირობები. 8000 years ago, by the analysis we made, the climate was always suitable for grape growing. ფაქტიურად ის სამეცნიერო მასალა, რომელიც ჩვენ პროექტის ფარგლებში დაგვიგროვდა, არის უთხოვარი დადასტურება იმის, რომ ყველაზე ძველი კვალი ღვინის წარმოები საქართველოს ტერიტორიაზეა მიკვლეული. აქ არის ჩვენება როგორც ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის, ასევე მე ვიტყოდი ჩვენი ინტელექტისაც. წარმოიდგინეთ, რომ 8000 წელი ერთი და იგივე საქმიანობას მისდევ, თუ ეს საქმიანობა არ ზის შენში, ვერ წაყვები და ვერ გააკეთებ. ჩვენ გვაქვს 8000 წლიანი უწყვეტი ტრადიციები ღვინის წარმოების, მაგრამ ჩვენი უნიკალურობა განპირობებულია ამავე დროს ჯიშური მრავალფეროვნებით, ჩვენ 500-ზე მეტი ადგილობრივი აბორიგენული ჯიში გვაქვს და ასევე უნიკალური მეთოდით, ეს არის ღვინის ქვევში დაყენების ტრადიცია, რომელიც იუნესკოს მიერ აღიარებული იქნა როგორც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ჩვენ გვაქვს უწყვეტობა. რომ ჩვენ დავიწყეთ ღვინის წარმოება, ვაგრძელებდით და ვაგრძელებთ. დიდი მადლობა, რომ სწორედ ჩვენს ეთერში მოხდა ამ ფილმის გასვების საშუალება და ნახა მაყურებელმა, სად ნახავენ ევროპაში და როგორ ფიქრობთ, რა გამოხმაურება მოყვება ამ ფილმის გასვლის შემდეგ საზოგადოებისგან? ეს ფილმი პრაქტიკულად გზად არის, რამოდენიმე შტრიხი დარჩა. დასასრულებლად ჯერჯერობით ვერ გეტყვით, მაგრამ იქ სადაც ქართული ღვინო იქნება ამიერიდან წარმოდგენილი, გამოფენები იქნება თუ სხვადასხვა, აი ყველგან იქნება ეს ფილმი როგორც ავიზიტო ბარათი და უკვე აი ეს მეცნიერულად დადასტურებული და უბრალოდ სლოგანი და ლამაზი სიტყვები არის, რომ საქართველოს არის ნამდვილად ღვინის სამშობლო. ჯერ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მოგახ პირველები თქვენ გაიგებთ და თქვენი მაყურებელი. ნუ ამ წლის ბოლომდე ფაქტია, რომ ამ ფილმს ნახავს ევროპაც და კიდე ერთი სიახლე გვაქვს, რომელიც სიურპრიზი არის. იმდენი მასალა დაგროვდა ამ ბორდოს თემატიკის გარშემო, ბორდოს გამოფენის, რომ კიდე ერთ ფილმს ხო არ ერთ ფილმს სპექტაკლს აკეთებენ. ერთ ფილმს ვიღებთ, სინემანი ფილმი იღებს ამ ფილმს. ახალგაზრდა რეჟისორი ალკო გაბუნია. იმედია მასაც ჩვენთან მოიტანდა მისი პრეზენტაციაც ჩვენთან შედგება. კი ბატონო. გაიგო, სოფლიომ რო ღვინო სამშობლო საქართველოა, დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. ღვინოს გარეშე, სუფრა და სუფრის გარეშე ღვინო შეუძლებელია. მოდით ახლა სამზარეულოს რუბრიკის დრო დადგა ჩვენთან ერთად და ნუცა ბაიაძისგან შევიტყოთ ნიგზიანი ბადრიჯანი როგორ მზადდება. გთხოვთ. ევროპროდუქტი, ხარისხიანი, ხელმისაწვდომი სანდო. ნიგზიანი ბადრიჯანი გემოებით მდიდარი და პოპულარული კერძია. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 500 გრამი ბადრიჯანი, 250 გრამი გატარებული ნიგოზი, 3 კბილი ნიორი, 1 ჩაის kovzi უცხო სუნელი, 1 ჩაის kovzi ხმელი კინძი, ნახევარი ჩაის kovzi წითელი წიწაკა, 1 ჩაის kovzi ყვითელი ყვავილი, 3 სუფრის kovzi ძმარი, 4 სუფრის kovzi წყალი, 200 ან 300 მილილიტრი ზეთი, 30 გრამი ოხრახუში, 30 გრამი კინძი, პროწეულის მარცვლები გასაფორმებლად. გასუფთავებული ბადრიჯანი დავჭრათ გრძელ და თხელ ნაჭრებად და ორივე მხრიდან შევწვათ საშუალო ტემპერატურაზე. შემწვარი ბადრიჯნები მოვათავსოთ სამზარეულოს ხელსაყოთზე, რომ ზეთისგან დაიწრიტოს. პარალელურად დავიწყოთ შიგთავსის მომზადება. წინასწარ გატარებულ ნიგოს დავუმატოთ გახეხილი ნიორი, სუნელები, 3 სუფრის kovzi ძმარი და 4 სუფრის kovzi წყალი. ბოლოს კი დავამატოთ მარილი. შიგთავსის მომზადების შემდეგ დავიწყოთ მასთან ერთად ბადრიჯნის გადახვევა.
ხოლო სერვირებისას გამოვიყენოთ ბროწეულის მარცვლები და წვრილად დაჭრილი მწვანილი. ნიფზიანი ბადრიჯანი მზად არის. გემრიელად მიირთვით. დღის რეცეპტს წარმოგიდგენთ ევროპროდუქტი. ხარისხიანი, ხელმისაწვდომი სანდო. ნიფზიანი ბადრიჯანი ჩვენ ქართული კვირეული გვაქვს და კიდევ რამდენიმე დღე არაჩვეულებრივი ქართული კერძების მომზადებას ვისწავლით. ხვალ 4 შაბათია მეგობრებო და ეკოფანგანი კვლავ უბრუნდება ახალ სეზონში თავისი რუბრიკით სტილი, ასე რომ აუცილებლად გვიყურეთ. თუმცა სანამ მაყურებელს დავიმშვიდობებით, აუცილებლად უნდა შევახსენოთ მათ, რომ დღეს ალბათ ყველა თემას გადაფარავს ერთადერთი სიახლე, დეკანოს გიორგი მამალაძის მიმართ დამდგარი გამამტყუნებელი განაჩენი, დეკანოს მკვლელობის მომზადებაში ადანაშაულებენ, მოსამართლე მიიღო ეს გადაწყვეტილება და დამნაშავეცნო ასევე იარაღის უკანონო შეძენა შენახვაში. მე ბევრს თავს აღარ შეგაწყენთ. ვრცელ ინფორმაციას უკვე მიიღებთ ქრონიკიდან, რომელიც რამდენიმე წუთში დაიწყება და ჩემი კოლეგები მოგაწვდიან დეტალურ ინფორმაციას რეზონანსული საქმის განაჩენთან დაკავშირებით. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.